Peki, ეს არის რაც არსებულ დაცულ ტერიტორიებს. Blue is already existing protected. ხელშეკრულებები დაცულ ტერიტორიებს, რომელიც ეს დღეს ხელი ეწერება ადიგენის 6 თემთან კონსერვაციულ ხელშეკრულებებს, რომლებიც გერმანიის განვითარებისა და ეკონომიკური თანამშრომლობის სამინისტროს პროგრამით არის დაფინანსებული და სრულდება ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის მიერ. პროგრამის მიზანს ერთის მხრივ წარმოადგენს ჩვენი უნიკალური ბუნების დაცვა, ხოლო მეორე მხრივ ჩვენი მოსახლეობის განვითარების ხელშეწყობა. პროექტში ჩვენ სამინისტროსთან ერთად დონორებთან ერთად ჩართული იქნებიან ადგილური მოსახლეობა და ვფიქრობ, რომ ჩვენი ერთიანი ძალით, მჭიდრო თანამშრომლობით უფრო მეტს გავაკეთებთ ჩვენი ქვეყნის უნიკალური ბუნების, ფლორისა და ფაუნის დასაცავად და შესანარჩუნებლად.